მოგესალმებით, ეს არის კურიერი 12-ზე, ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. Პარტიებმა, რომლებმაც საპარლამენტო არჩევნებში ბარიერი გადალახეს, ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებს წერილი გაუგზავნეს. დღეისთვის დაგეგმილი სხდომის დაწყებამდე ოპოზიციონერი პოლიტიკოსებზე საბჭოს წევრებს მიმართავენ. არჩევნებს თაღლითურს უწოდებენ, აცხადებენ, რომ მისი აღიარებით საქართველო ავტოკრატიული ქვეყანა გახდება, მოუწოდებენ ევროკავშირს გამოგზავნოს სპეციალური მისია, რომელიც გამოიძებს 26 ოქტომბრის პროცესებს, ასევე ითხოვენ, რომ ევროკავშირმა მოუწოდა საქართველოს ხელისუფლებას არ ჩაატაროს ახლად არჩეული პარლამენტის პირველი სხდომა და დააფიქსიროს პოზიცია, რომ საკანონმდებლო ორგანოს არ ექნება ლეგიტიმაცია. მოწოდებებს შორის ევროკავშირმა შეაჩერო საქართველოსთან ყველა დონეზე ურთიერთობა, მათ შორის გადადო საქართველოს ევროკავშირის ასოცირებული საბჭოს შეხვედრები. ევროკავშირის ხელმძღვანელობით ფაქტების დადგენისა და შეფასების მისიის ინიცირება 2024 წლის არჩევნებში გარედა შიდა ჩარევის დადგენის მიზნით მომდევნო 30 დღის განმავლობაში. არჩევნების გაყალბების ორმხრივი გამოძიების ჩატარების მიზნით შეფასდეს საარჩევნო ინსტიტუტების რაციონალობა. მოუწოდოს საქართველოს მთავრობას არ მოიწვიოს პარლამენტის სხდომა იქამდე, ვიდრე საერთაშორისო შეფასება არ მოხდება. გასაგები გახდეს, რომ მოწოვის შემთხვევაში ამ პარლამენტს არ ექნება ლეგიტიმაცია. კაფიო განცხადება იმის შესახებ, რომ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესები შეჩერებულია მთავრობის მიერ ჩატარებული საპარლამენტო არჩევნების გამო. მოქმედ მთავრობასთან ევროკავშირის დონეზე ყველა ოფიციალური კომუნიკაციის შეჩერება, მათ შორის ევროკავშირის საქართველოს ასოცირების საბჭოს გაუქმება, მაღალი დონის პოლიტიკური დიალოგის შეჩერება, ტექნიკური თანამშრომლობის მექანიზმის გაყინვა იქამდე, ვიდრე ისინი პროცესის საერთაშორისო გამოძიებას არ დათანხმდებიან. ფინანსური დახმარების შეჩერება მთავრობისთვის გამოძიების შედეგების ცნობამდე. ჩვენ ვთავაზობთ ქართული არასამთავრობო ორგანიზაციებისა და დამოუკიდებელი მედიის დახმარების სახსრების განაწილებას, სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებისთვის პირდაპირი მხარდაჭერის მექანიზმის შექმნას. ჩვენი საბოლოო მოთხოვნა ცალსახა: ახალი 2025 წლის არჩევნები გაუმჯობესებული საარჩევნო გარემოს პირობებში, პოლიტიკურად დაბალანსებული საარჩევნო ადმინისტრაცია და პოლიტიკურად ნეიტრალური სახელმწიფო ინსტიტუტებით. ოპოზიციური პარტიების მიმართვაზე დილიდან კეთდება პოლიტიკური განცხადებები. სერგო ორჯონიკიძის გზავნილი საუკუნის თავზე არა მოსკოვს, არამედ ამ შემთხვევაში ბრიუსელს. ასეთია ირაკლი ყობახიძის შეფასება. ქართული ეცნობა ოპონენტების მხრიდან ქვეყნის ინტერესების საზიანო ქმედებებზე საუბრობს. წერილის გაგზავნის პარალელურად ოპოზიციონერი ლიდერების ნაწილი ბრიუსელშია გეგმავენ შეხვედრას ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრებთან. შოთა ფალავანდიშვილი გაგაცნობთ დეტალებს, შოთა, რას ამბობს მიმართვის ხელმომწერ პარტიებში ლიდერები, რას ამბობი და როგორია ხელისუფლების პარტიის რეაქცია. ღალატის მანიფესტი უკვე უწოდა საქართველოს მთავრობის მეთაურმა 4 ბარიერ გადალახული პარტიის მიერ გაგზავნილ წერილს. ევროკავშირში მთავრობის მეთაური ამბობს, რომ ეს წერილი კიდევ ერთხელ ადასტურებს რეალურად ოპოზიციური პარტიების იდეურ ერთობას და მათ, ასე ვთქვათ, მათი სახელი, როგორც პრემიერ-მინისტრი ამბობს, უკავშირდება პირდაპირ ნაციონალურ მოძრაობას. რაც შეეხება მოთხოვნებს, მოთხოვნები მართველი გუნდის ლიდერის თქმით არის არალეგიტიმური და ამავდროულად ანტისახელმწიფოებრივი. ირაკლი ყობახიძემ დღეს ისიც განმარტა, რომ მსგავსი შინაარსის მოთხოვნებით ხელისუფლების ოპონენტები ადასტურებენ იმას, რომ მათთვის მნიშვნელობა არ აქვს სახელმწიფოს განვითარებას და მათი მიზანი მხოლოდ და მხოლოდ არის ის, რომ პოლიტიკური ქულები ჩაიწერონ, რის გამოც მზად არიან ყობახიძის თქმით, თუნდაც სახელმწიფოს ინტერესები დათმონ და ამავდროულად საზიანო განცხადებები აკეთონ ევროპელ პარტნიორებთან. თქმა პარტიამ, სინამდვილეში ერთმა პოლიტიკურმა ძალამ მიმართა ევროკავშირს კონკრეტული მოთხოვნებით და მე მინდა ჩამოთვალო ეს ძირითადი მოთხოვნები. მათ მოითხოვეს ევროინტეგრაციის პროცესის შეჩერება, ეს არის პირველი მოთხოვნა, რომელიც მათ დააყენეს, არც მეტი, არც ნაკლები. მათ მოითხოვეს კომუნიკაციის შეწყვეტა ევროკავშირსა და სახელმწიფო ინსტიტუტებს შორის, ხელისუფლებას შორის. მათ მოითხოვეს 120 მილიონიანი დაფინანსების შეჩერება და ასევე მოითხოვეს, რომ ეს თანხა მიემართოს აგენტურის გაძლიერებისგან ჩვენს ქვეყანაში. ეს არის სამი მთავარი მოთხოვნა, რომელთაც მიმართა რადიკალურმა ოპოზიციამ ბრიუსელს. თქვენ გახსოვთ საუკუნის წინ ცნობილი გზავნილი, რომელიც სერგო ორჯონიკიძემ გაუგზავნა მოსკოვს. ეს არის სერგო ორჯონიკიძის გზავნილი საუკუნის თავზე, ოღონდ არა მოსკოვს, არამედ ამ შემთხვევაში ბრიუსელს. ისინი ყოველდღურად ავლენენ საკუთარ სახეს, რაც არის ძალიან კარგი, ამას ხედავს საზოგადოება. და მე ვფიქრობ, რომ ის 785 000 ადამიანიც, რომელმაც ხარი დაუჭირა ამ
radikalur zalebs, tantanobit gadaaphaseb sakutar archevans da sablo jamshi iseni daubrundebian im pozitsias, romelits dakavshirebulia kveqnes ori mimartulebit ganvitarebastan. Წერილს, რომელიც ევროგაერთიანების წარმომადგენლებთან გაიგზავნა, ხელს აწერს ოთხივე ბარიერ გადალახული ოპოზიციური პარტია, მათგან ერთ-ერთის ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე უშუალოდ ბრიუსელში იმყოფება. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ მათთვის მნიშვნელოვანია ევროკავშირის მხრიდან კაფიოდ დაფიქსირდეს, რომ ქვეყანაში არ არის ლეგიტიმური საპარლამენტო არჩევნები, რომელიც ჩატარდა, ამავდროულად ფინანსური თვალსაზრისით მოხდეს ზეწოლა ქართული ოცნების ხელისუფლებაზე. ეს გზა ოპოზიციონერებისთვის არის ერთადერთი სწორი გზა მათივე განმარტებით იმისათვის, რომ ქვეყანაში მიღწეული იქნას ახალი საპარლამენტო არჩევნების ჩანიშვნა. ვიმყოფებდი ბრიუსელში, რათა შევხვდე ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო მინისტრებს, რომლებიც სულ რამდენიმე საათში შეიკრიბებიან რუსეთის მსჯელო საქართველოზე. ჩვენი მიზანია, რომ ეს არაღიარების პოლიტიკა შევინარჩუნოთ ერთი, მაგრამ ასევე მივიღოთ საერთაშორისო ევროკავშირის ეგიდით ფორმირებული საერთაშორისო გამოძიების მისია, რომელიც შეისწავლის გაყალბების მასშტაბებს და მხოლოდ შემდეგ მოხდება ისეთი გადაწყვეტილებების მიღება, როგორც არის ხელახალი არჩევნების შენიშვნა, რომელსაც ჩაატარებს დამოუკიდებელი კეთილსინდისიერი საარჩევნო ადმინისტრაცია და ამით დაბრუნდება საქართველო ევროკავშირში გაწევრიანების პროცესში. მე ფიქრობ, არაფერი დასამალი აქ არ არის ის, რომ არჩევნები გაყალბდა, ის, რომ ოპოზიციური პარტიები და არა მხოლოდ ვითხოვთ ახალ არჩევნებს, ვინაიდან გაყალბება იყო სისტემური და ამასთან დაკავშირებით სხვადასხვა ფორმატში კეთდება განცხადება და პოზიციის დაფიქსირება ოპოზიციური პარტიების მხრიდან, ეს ხომ არ არის გასაგვირი. თუ კი რამე შავდება, შავდება ხელისუფლების მხრიდან. მნიშვნელოვანია ის, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კონკრეტული პასუხისმგებლობა ქონდეს ქართულ ოცნებას იმაზე, რაც მან საქართველოს ჩაიდინა და არჩევანის თავისუფლება როგორ მოპარა ქართულ ხალხს და მათ შორის ის, რომ შეჩერებულია ურთიერთობა ევროკავშირის მხრიდან საქართველოს მთავრობასთან და დაფინანსება შეწყვეტილია, ეს არის ის რეალობა, რომელიც არის და მნიშვნელოვანია, რომ ეს დაფინანსება, ისე როგორც ხარდაჭერა სამოქალაქო სექტორის და კრიტიკული მედიის გასაძლიერებლად მოხდეს და საბოლოოდ ჩვენ შევძლოთ ხელახალი არჩევნების ხით ამ ქვეყნის დემოკრატიის და ევროპული მომავლის გზაზე დაბრუნება. ოპოზიცია რომ მსგავსი შინაარსის წერილებს ფარულად აგზავნის ბრიუსელში, ეს არ უკვირთ მართველ გუნდში. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ხელისუფლების ოპონენტების სურვილები და მიზნები არის მოღალატეობრივი და რეალურად მიზნად ისახავს ქვეყანაში ვითარების დესტაბილიზაციას, თუმცა შეუძლებელია, რომ ამას შედეგი მოჰყვეს. რაც შეეხება ზოგად პოზიციას, ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მსგავსი სახის წერილებით ოპოზიცია კიდევ ერთხელ ლუსტრაციას გადის ქართველი საზოგადოების თვალში და ეს იქნება სავარაუდოდ, მათი თქმით, სამომავლოდ ყველა ამომრჩეველისთვის კიდევ ერთი დამატებითი მტკიცებულება იმის, რომ ხელისუფლების ოპონენტების რეალურ მიზანს პოლიტიკური ბრძოლა არ წარმოადგენს და მათთვის მნიშვნელოვანი და ფუნდამენტურია, რომ ქვეყანა რაიმე შესაძლებლობით, რაც მათ ხელში არსებობს, როგორც ოცნებაში ამბობენ, დაზიანდეს. მთავარი ამოცანა ამ ადამიანების არის დღეს როგორმე შეცდომაში შეიყვანოს მთელი კაცობრიობა. ამოცანად ისევ რჩება რევოლუციური პროცესი განვითარება, დესტაბილიზაცია, მავნებლობა. საზოგადოებაში მათი წონა დაიკარგა აბსოლუტურად. ეს არის ადამიანების ჯგუფი, სუბიექტები, რომლებიც სერიოზულად გეგმავენ საქართველოს ისეთ გზაზე გაყვანას, რომელიც აუცილებლად მიიყვანს მას ანგრევამდე. მავნებლობა იმდენად დიდია, რომ ეს აუცილებლად უნდა შეიფუთოს რაღაც გარკვეული ვითომ და სერიოზული აქტივობებით საერთაშორისო ასპარეზზე და ეს წერილიც სწორედ ამისკენ არის მიმართული. ეს ერთი საკითხი და მეორე, ვიღაცა უნდა დარწმუნდეს იმაში, რომ არ შეიძლება ოთხ პარტიულ სუბიექტში გაერთიანებულმა ამდენმა პოლიტიკურმა პარტიამ და პრეზიდენტმა კიდევ ტყვილი თქვას და იცრუოს. და ამ დროს სრული სიცრუე ყველაფერი, რასაც ისინი ამ წერილში წერენ, ეს ერთი და მეორეს ერთი კიდევ არ არსებობს. არც ერთი ფაქტი, რომელიც ადასტურებს არჩევნების გაყალბებას.
Europarlamentში, Eurokavshiris tsevri kveqnebis sagareo sakmeta ministrebisgan shemdgari sabcho dges sheikribeba gansakhilvelia randomime sakitqi mat choris isini ganikhilaven Ukrainisa da Sakartvelos sakitqsats am fonze tsnobili xteba opozitsiis mier gakzavnili tserili Eurogaertianebashi barier gadalakhuli opoziuri partiebi itkhoven upro mkvetr mokmedebas Sakartvelos tsinaagdeg Eurokavshiris mkhridan da itkhoven rom Evropelma politikosebma mkatsrad da აფიქსირონ რომ საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი არის შეჩერებული. Მადლობა შოთა პალავანდიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მომდენო ორშაბათს პარლამენტი პირველად შეიკრიბება ამავე დღეს წარდგენს ქართული ცნობის სამთავრობო პროგრამას და შემადგენლობას არჩევნების შედეგებსა და ოპოზიციის საპროტესტო გამოსვლებს პრემიერ-მინისტრი მთავრობის ხდომაზე გამოეხმაურა თქვა რომ მართულმა გუნდმა 26 ოქტომბერს დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა. მადლობა გადაუხადა ცესკოს გაწეული საქმიანობისთვის და შინაგან საქმე და სამინისტროს პროცესების სწორად მართვისთვის. კიდევ რა განცხადებები გაკეთდა მთავრობის ხდომის დაწყებამდე მირიან გორგოძე გვეტყვის ჩემი კოლეგა მთავრობის ადმინისტრაციიდან გვერდდება. Да, მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის შემაჯამებელი ოქმით კიდევ ერთხელ დადასტურდა მართველი პარტიის მიერ საპარლამენტო არჩევნებში დამაჯერებელი გამარჯვება ირაკლი კობახიძემ კონკრეტული მონაცემებით ახსენა და თქვა, რომ ქართულმა უცნებამ დაახლოებით 891.000 მეტი ხმით გამარჯვა მეორე ადგილზე გასულ საარჩევნო პოლიტიკურ სუბიექტთან შედარებით და მთლიანობაში ქართულმა უცნებამ აიღო დაახლოებით 325.000 მეტი ხმა ოპოზიციის მიერ მიღებული ხმების რაოდენობის ჯამთან შედარებით. ირაკლი კობახიძემ ასევე თქვა, რომ საპარლამენტო არჩევნები იყო გარკვეული რეფერენდუმი ომსა და მშვიდობას შორის და ახსენა ცენტრალური საარჩევნო კომისია და თქვა, რომ მიუხედავად მათზე ძალიან დიდი წნეხისა და ზეწოლისა, ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ სრული შემადგენლობით ძალიან პროფესიონალურად შეასრულა საკუთარი მოვალეობა. ახსენა პრემიერ-მინისტრმა ასევე ოპონენტები და განაცხადა, რომ ოპოზიციის მცდელობის მიუხედავად ისინი ქვეყანაში დესტრუქციის შემოტანას ვერ შეძლებენ და ამავე დროს მადლობა გადაუხადა შინაგან საქმეთა მინისტრს და სამინისტროს პროცესების სათანადო მართვისთვის. გამარჯობა იყო ძალიან დამაჯერებელი, ეს ნიშნავს იმას, რომ ქართულმა საზოგადოებამ სუსტად მიიღო ის გზავნილი, რაზე ჩვენ ვსაუბრობდით, ეს ხო რეალურად გადამწყვეტი არჩევნები იყო, თქვარი რეფერენდუმი. პირველ რიგში რეფერენდუმი ომსა და მშვიდობას შორის და ქვეყნის ფინანსწარსულში დაბრუნებასა და ქვეყნის ნათელ და ევროპულ მომავალს შორის და გარჩევანი გაკეთდა სწორედ ქვეყნის ნათელი მომავლის სასარგებლოდ. კიდევ ერთხელ მადლობა ქართულ ხალხს იმისათვის, რომ სათანადო პოზიცია დაიკავა ამარჩანებზე და მხარი დაუჭირა ქვეყნის გრძელვადიან და სტაბილურ განვითარებას. ძალიან დიდი იყო წნეხი, როგორც მოგეხსენება ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე, იყო ძალიან მძიმე ინციდენტი, რაც უხილეთ გუშინ წინ, თუმცა ცესკოს შემადგენლობამ სათანადოდ გაიარა ეს პროცესები და საბოლოო ჯამში უზრუნველყო არჩევნების უმაღლეს დონეზე ჩატარება. ქვეყნ ხედავთ, რომ რადიკალური ოპოზიცია არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში და ეს მდგომარეობა დღითი დღე მძიმდება და მნიშვნელოვანია, რომ აღმართულებით გაგრძელდეს პროცესები. ეს არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ გაგრძელდეს ქვეყნის შეუფერხებელი განვითარება. ჩვენ გვახსოვს წინა წლების განმავლობაში, როდესაც ძლიერდებოდა ხოლმე რადიკალური ოპოზიცია, სუსტდებოდა ხოლმე სახელმწიფოს პოზიციები, როდესაც დასუსტებული იყო რადიკალური ოპოზიცია, ამ დროს უფრო ძლიერი იყო ხოლმე ყოველთვის სახელმწიფო. შესაბამისად, რადიკალური ოპოზიციის დასუსტება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა იმისათვის, რომ ჩვენ უზრუნველყოთ ჩვენი სახელმწიფო სიძლიერე და ჩვენი ქვეყნის განვითარება სწორი მიმართულებით. იმდენად ძიმე მდგომარეობაშია ოპოზიცია, რომ ალბათ შეგვეცოდებოდა, რომ არ ვიცოდეთ, რა ძალებთან გვაქვს საქმე, რა ბოროტ ძალასთან გვაქვს საქმე, საქმე გვაქვს უსამშობლო ადამიანებთან, რომელთა დასუსტება არის მხოლოდ და მხოლოდ სასარგებლო ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი სახელმწიფოს განვითარებისთვის. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს და სამართალდამცავ უწყებებს, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, სხვა სამართალდამცავ უწყებებს იმისათვის, რომ მათ სათანადოდ მართეს ეს პროცესები დღემდე და რა თქმა უნდა ასე გაგრძელდება ეს ასეთ მართვა, პროცესების მართვა მომდევნო დღეების განმავლობაში. რა თქმა უნდა საზოგადოება შეწუხებულია იმ აქტივობების გამო, რომელსაც ახორციელებს რადიკალური ოპოზიცია, თუმცა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ყველაფრის შეერონათ მართვა და კიდევ ერთხელ შინაგან საქმეთა სამინისტროს მადლობა, რომელიც სათანადო წარმართავს ამ პროცესებს და რა თქმა უნდა მომავალშიც ყველაფერი გაკეთება იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს
ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება უზრუნველყოფილი იყოს სტაბილურობა ჩვენს ქვეყანაში და უზრუნველყოფილი იყოს ჩვენი ქვეყნის მშვიდობიანი განვითარება. მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრი ასევე ისაუბრა სამომავლო გეგმებისა და განსახორციელებელი პროექტების შესახებ და თქვა, რომ ოპონენტების მცდელობის მიუხედავად მართველი გუნდი და ხელისუფლება დღის წესრიგით და დაგეგმილი დღის წესრიგის მიხედვით გააგრძელებს საქმიანობას. ერთ კვირაში საკანონმდებლო ორგანო დაიწყებს საქმიანობას და პარლამენტს მთავრობის ახალ შემადგენლობასთან ერთად, ასევე როგორც პრემიერ-მინისტრმა დღეს მთავრობის ხდომაზე განაცხადა, წარედგინება ახალი სამთავრობო პროგრამაც და ის იქნება პროგრამა, რომელიც ირაკლი ეკობახიძის განცხადებით თავის მხრივ განსაზღვრავს ქვეყნის 4-წლიან განვითარებას. მოგზელოთ მუშაობას ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა, ჩვენი მთავარი პასუხისმგებლობა, კონკრეტულად საქართველოს მთავრობის მთავარი პასუხისმგებლობა და მთავარი ამოცანა. გასულ დღეებში ჩვენ გქონდა რამდენიმე ძალიან საინტერესო შეხვედრა, სადაც განვიხილეთ კონკრეტული პროექტების დეტალები, რომლებიც უნდა განხორციელდეს. მომავალ ორშაბათს საქართველოს პარლამენტს წარედგინება მთავრობის შემადგენლობა დობის გამოსაცხადებლად. აქედან გამომდინარე, მე მინდა ვთხოვო ყველა სამინისტროს, რომ დაიწყოთ მუშაობა სამთავრობო პროგრამის საბოლოოდ დაზუსტებაზე. როგორც მოგეხსენებათ, ორშაბათს მთავრობის შემადგენლობასთან ერთად ჩვენ უნდა წარუდგინოთ საქართველოს პარლამენტს სამთავრობო პროგრამას, 4-წლიანი პროგრამას და მნიშვნელოვანია, რომ ყველა დეტალი იყოს დაზუსტებული. ჩვენ განვითარების სრულიად სხვა ეტაპზე უნდა გადავიყვანოთ ჩვენი ქვეყანა. ამას უზრუნველყოფს ჩვენი სამთავრობო პროგრამა, ახლა მთავარია ყოველდღიური მუშაობა იმისათვის, რომ ყველა ამოცანა სათანადოდ შესრულდეს. 25 ნოემბერს დაიწყებს საკანონმდებლო საქმიანობას პარლამენტი და პირველ ეტაპზე ცხადია, რომ პარლამენტი იმუშავებს მთავრობის ახალი შემადგენლობისა და სამთავრობო პროგრამის განხილვასა და დამტკიცებაზე. მადლობა, მირიან გორგოძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ამ წუთებში დედაქალაქის მთავრობის ხდომა იმართება, პირდაპირ ეთერში ვრთავთ კახა კალაძის განცხადებას. შემაჯამებელი ოქმი დაამტკიცა, რითაც საარჩევნო პერიოდი დასრულდა. მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო საქართველოს მოსახლეობას არჩევნების წარმატებით ჩატარება, რომელიც სრულად დემოკრატიულ სამართლიან გარემოში წარიმართა. ყველას ჰქონდა შესაძლებლობა ჩაეტარებინა საარჩევნო კამპანია, ეწარმოებინა შეხვედრები და რაც მთავარია, არჩევნები იყო მრავალპარტიული, ხალხს ჰქონდა არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა იმ ადამიანს მადლობა გადაუხადო, ვინც არჩევნებში მიიღო მონაწილეობა. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო 1,120,000 ადამიანს, ვინც აირჩია ქვეყანაში მშვიდობა, განვითარება, წინსვლა და რა თქმა უნდა, ვერაფერი ვერ შეაჩერებს ამ პროცესებს. ქვეყანაში გვექნება გრძელვადიანი მშვიდობა, მოხდება ქვეყნის ეკონომიკური განვითარება და აღმშენებლობა. აქვე მინდა შევეხო ახლახან გავრცელებულ ინფორმაციას. რადიკალურმა ოპოზიციის წარმომადგენლებმა, 4 პარტიამ, ნაციონალურმა მოძრაობამ, ახალმა, ლელომ და გახარია საქართველოსთვის ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებს ანტი სახელმწიფოებრივი წერილი გაუგზავნეს, რაც მთავარია საიდუმლოდ, რომ ეს არ იყო საჯარო, თუმცა ჩვენ მათივე პარტიის წარმომადგენლებმა მოგვაწოდეს აღნიშნული წერილი, სადაც წერია, ციტირებ: გადაიდოს საქართველოს ევროკავშირის ასოცირებული საბჭოს შეხვედრები, შეჩერდეს ყველა მაღალი დონის პოლიტიკური დიალოგი, გაიყინოს ტექნიკური თანამშრომლობის მექანიზმები, შეჩერდეს 120 მილიონი ევროს ოდენობის ყოველწლიური ფინანსური დახმარების გამოყოფა საქართველოსთვის და ეს თანხები გადანაწილდეს არასამთავრობო ორგანიზაციებსა და ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებელ მედიაზე, შეიქმნას სამოქალაქო ორგანიზაციების პირდაპირ დაფინანსების მექანიზმი. ეს მოთხოვნები იკითხება ამ ანტისახელმწიფოებრივ წერილში. რადიკალები საპარლამენტო არჩევნების არალეგიტიმურად გამოცხადებას და საქართველოსთან ყველა დონეზე ურთიერთობების შეჩერებას მოითხოვენ. ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებისთვის გაგზავნილ ანტისახელმწიფოებრივ წერილში ისინი მოუწოდებენ ევროკავშირს, რომ 30 დღის განმავლობაში დააინიცირონ სპეციალური მისია საქართველოში,
ნუ აი წარმოუდგენელია ხო ჩვენ არაერთხელ გვითქვამს რომ ეს არის რადიკალური დაჯგუფება მავნებლები რომლებიც ებრძვიან ქართულ სახელმწიფოებრიობას ესენი არიან ადამიანები ვინც ბრიუსელში დარბოდნენ მაშინ როდესაც საქართველოს ასოცირების ხელშეკრულებას აწერდა ხელს და კონდათ მცდელობა რომ ეს პროცესი შეეჩერებინათ ასევე კაბინეტებში დარბოდნენ რომ ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი გაჩერებულიყო და არ მომხდარიყო აღნიშნული გადაწყვეტილება ასევე კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით გვახსოვს რა განცხადებები კეთდებოდა პირდაპირ მოწოდებები რომ საქართველოს არ იმსახურებდა თითქოს კანდიდატის სტატუსს ჩვეულებრივი მოღალატეები არიან მათი პოლიტიკა გაჯერებულია სიძულვილით, ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებით და ამ ყველაფრის შეფასება ისევ საზოგადოებისთვის მომინდია. ბევრჯერ მითხოვს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არავისთვის არის უცხო, რომ როგორი ოპოზიციურ ძალასთან გვაქვს საქმე ქვეყნის და საკუთარი მოსახლეობის ღალატი მათი გაცხადებული პოლიტიკაა და ეს არის ყოველდღიურობა. დასაკვირველია, როგორც აქამდე არც აწი დაუშვებთ ჩვენ მათი გეგმების განხორციელებას. დღეს ხელისუფლება, რომელსაც აქვს მოსახლეობის უდიდესი ნაწილის სრული მხარდაჭერა, არის ძლიერი და შესწევს უნარი დაიცვას ქვეყანა არეულობისაგან. აქვს იმის ზალა, რომ ქვეყანაში შეინარჩუნოს მშვიდობა, მიუხედავად შემოტევებისა, მიუხედავად მუქარებისა, დაიცვას საქართველოს ეროვნული ინტერესი, დაიცვას ქვეყნის დამოუკიდებლობა, დაიცვას სუვერენიტეტი და რა თქმა უნდა, მოახდინოს ქვეყნის ეკონომიკური გაძლიერება, აღმშენებლობა და წინსვლა. მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს მხარდამჭერებს იმისთვის, რომ ხარი დაუჭირეს ქართულ ოცნებას და იმ პოლიტიკას, რომელიც ჩვენი მხრიდან არის გაცხადებული. ხვალ არის მნიშვნელოვანი დღე, მეგობრებო. საქართველოს ეროვნული ნაკრები ატარებს გასვლით შეხვედრას ჩეხეთში. ეს არის გადამწყვეტი თამაში. მინდა ჩვენს ნაკრებს, ჩვენს ბიჭებს წარმატებები უსურვო. მე მგონი ყველა კარგად ვიცით, რამდენად მნიშვნელოვანია მოგება და სამიქულა აღნიშნულ შეხვედრაში. ბევრი ადამიანი ელოდება ხვალინდელ თამაშს. ჩვენ ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად ვაკეთებთ ორგანიზებას, როგორც ყოველთვის წინა შეხვედრებზე ჰქონდა ანალოგიური მიდგომა. ახლაც რესპუბლიკის მოედანზე დავაყენებთ დიდ ეკრანებს, სადაც გულშემატკივარ შეუძლია მოვიდეს და უკომაგოს საქართველოს ეროვნულ ნაკრებს. წარმატებები. ეს ხო პირდაპირ ჩართვა დედაქალაქის მთავრობის ხდომიდან კახა კალაძემ გააკეთა განცხადება მედიისთვის. ის გამოეხმაურა არჩევნების შეჯამებას და ოპოზიციის ნაბიჯებს, გააკეთა პოლიტიკური განცხადებები. ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას. ჭავჭავაძის და ვარაზის ხევის დამოკავშირებელი გზა ჯვარედინი ისო პარალიზებულია, გაშლილია კარვები, ადგილზე რჩებიან ოპოზიციური პარტიების ლიდერები. ხელახალი არჩევნების მოთხოვნით პროტესტის ახალ ფორმას გუშინ აღაბოს მიმართეს და ანონსებულია, რომ აქცია 24 საათი გაგრძელდება, შემდეგ ნაბიჯებზე ინფორმაცია სწორედ დღეს საღამოს 8 საათზე უნდა მოვისმინოთ. რა ვითარება ახლა ადგილზე თბილისის ცენტრში? თამარ თათარაშვილი მუშაობს და მისგან მოვისმენთ დეტალებს. საპროტესტო აქცია ჭავჭავაძის გამზირზე სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიაზე კვლავ გრძელდება. აქ იმყოფებიან როგორც სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების ლიდერები, ასევე მათი მხარდამჭერები, აქტივისტები, რომლებიც მთელი ღამის განმავლობაში დარჩნენ ვარაზის ხევის მიმდებარე ტერიტორიაზე და ღამე გაათიეს აქ. დაახლოებით 30-მდე პატარა კარავი და 3 დიდი კარავი აქვთ გაშლილი აქციის მონაწილეებს ვარაზის ხევის მიმდებარე ტერიტორიაზე. ამ შემთხვევაში აქ შინ თავი მოიყარეს იმ აქციის მონაწილეებმა, რომლებიც ვაკის პარკის მიმდებარე ტერიტორიიდან მსვლელობით დაიძნენ, აპირებდნენ რომ შეერთებოდნენ საკანონმდებლო ორგანოსთან დაგეგმილ აქციას, თუმცა ეს გეგმა მათ გზაშივე შეცვალეს და გადაკეტეს ჭავჭავაძის მიმდებარე ტერიტორია, ჭავჭავაძის გამზირის მიმდებარე ტერიტორია, ვარაზის ხევის ადგილი, სადაც გაათიეს მთელი ღამის განმავლობაში ღამე. აქ პერიოდულად ისმის მოწოდებები არის მოტანილი ხმის გამაძლიერებლების, აი
საიდანაც აქციის მონაწილეებს მიმართავენ სიტყვით ოპოზიციური პარტიების ლიდერები და ცოტა ხნის წინ გაჟღერდა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების მხრიდან მოწოდება, რომ აქ ელოდებიან ხალხს დაახლოებით 7 საათისთვის, რათა მომდევნო დღის და დღეების გეგმა უთხრან მათ. ერთადერთი ამ პროტესტის შესახებ, რაც ვიცით, არის ის, რომ ისინი აპირებენ დარჩენას აქ საღამოს 8 საათამდე. ამის შემდგომ როგორი იქნება მათი დღის წესრიგი, ამის შესახებ ბევრი ინფორმაცია არ გვაქვს. ვიცით, რომ აქ შეკრებილი ადამიანები, ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები, მათი მხარდამჭერები ამ პროტესტით ითხოვენ ქვეყანაში ხელახალი არჩევნების ჩატარებას. ხელისუფლების წინააღმდეგ დაუმორჩილებლობა, პროტესტი გადავიდა ახალ ეტაპზე. მისი ინტენსივობა უფრო გაძლიერდება, მისი მასშტაბი უფრო გაძლიერდება და გაგრძელდება ეს ყველაფერი მანამ, სანამ ერთადერთი გამოსავალი არ იქნება გამონახული ახალი არჩევნები. ეს არის განსხვავებული პროტესტის ფორმა და ეს არის პირველი ნაბიჯი, რომელიც ჩვენ გადავდგით. ჩვენ გაცილებით მეტი გვაქვს ნაფიქრი, თუ როგორ უნდა საბოლოო ჯამში ეს თვითმარქვიები, ვინც არიან ახლა ხელისუფლება წოდებული, გაუშვათ ხელისუფლებიდან. ჭავჭავაძის გამზირი სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორია მთლიანად არის გადაკეტილი. აქ გუშინვე ჩააყენეს სპეციალურად ავტომობილები, მიკროავტობუსები, რითიც გადაკეტეს მელიქიშვილის გამზირი, კეკელიძის ქუჩა და ასევე ჭავჭავაძის გამზირი. ბუნებრივია, ვარაზის ხევის ტერიტორიაზეც აღმართეს ავტომობილების გადაადგილება არის შეზღუდული, რადგან როგორც ხედავს ახლა მაყურებელი, გაზშიც აქციის მონაწილეები არიან ადგილზე მობილიზებულები, რჩებიან და აცხადებენ, რომ ისინი დარჩებიან აქ საღამოს 8 საათამდე, თუმცა 8 საათის შემდგომ როგორი იქნება მათი პროტესტი, როგორი იქნება დღის წესრიგი, ამის შესახებ როგორც აქციის მონაწილეებს, ასევე ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, რადგან ველოდებით ოპოზიციონერი ლიდერების მხრიდან, როგორც დააანონსეს 7 საათზე, დეტალური ინფორმაცია სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით. მადლობა, თამარ თათარაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საპროტესტო აქციის მიმდინარეობა გუშინ მოულოდნელად შეიცვალა პარლამენტისაკენ დაგეგმილი მსვლელობის ნაცვლად კოალიცია ცვლილებებისთვის ორგანიზებით ვარაზის ხევი გადაიკეტა. ამასი მოქალაქების გაღიზიანება მოყვა, ვინც იმ მომენტში ავტომობილით გადაადგილდებოდა. ოპოზიციის წარმომადგენლები მოუწოდებდნენ მათ მიეტოვებინათ საკუთარი მანქანები და შეერთებოდნენ პროტესტს. თბილისის ერთ-ერთი ცენტრალური გზაჯვარედინი, რომელიც ჭავჭავაძის და მელიქიშვილის გამზირს ვარაზის ხევს და კეკელიძის ქუჩას აკავშირებს, მიკროავტობუსებით ჩახერგეს გაშალეს კაროები და დადეს კოცონი, მოაგროვეს თბილი პლედები და პარალონები. რა შეიძლება სხვა გზა არ აქვს? გამიშენე შენ კონსტიტუციურ უფლებას რომ გამოხატავ, ჩემსაც რატო არ ღვევ? ქვეყნის ისტორია. რატომ აფერხებ? შეფერხებული ხარ, დამთავრდა. ამის ამას აფერხებ. ვინც არ უერთებოდენ და რა ვიცი, შეაგუებდი იმას ახლენერი ადამიანები რა, შეურაცხმობის გარეშე იქნები. არა, შეურაცხმობა რა შუაში? არა, მეკმარი. არ გაბრალზე, გიყვარდე. არა, ვიცხაც უსწრებს გაბრალზე. ბიჭო, სიყვარული. გაბრალზე უნდა. არ უნდა გაბრალზე, ბიჭო. ქართველები რა ვიყავა? გავა გამაბრალე. რა თქმა უნდა.
ცესკო მოუწოდებს საერთაშორისო ორგანიზაციებს საბოლოო დასკვნებში ასახონ გიორგი კალანდარიშვილთან მიმართებით მომხდარი ინციდენტი. გამართულ ბრიფინგზე საარჩევნო ადმინისტრაციამ კიდევ ერთხელ შეაფასა 16 ნოემბერს განვითარებული პროცესები, რა დროსაც ცესკოს თავმჯდომარეს ნაციონალური მოძრაობის წევრმა გაურკვეველი ნივთიერება შეასხა. ყურადღება გამახვილდა გიორგი კალანდარიშვილის სახლთან გამართულ საპროტესტო აქციებსაც. 16 ნოემბრის ხდომაზე მომხდარი ფაქტი, სოციალურ მედიაში მიმდინარე ბულინგის კამპანია, პირად სივრცეში შეჭრის მცდელობა და აქციები საცხოვრებელ სახლთან დიდი ხანია გასცდა პროტესტის გამოხატვის ცივილურ ფორმებს და ეთიკის საზღვრებს. საარჩევნო ადმინისტრაციისთვის ნათელია, რომ გასული წლების პრაქტიკის მსგავსად ეს პერსონალური თავდასხმები ამჯერადაც მხოლოდ იმის დასტურია, რომ დისკრედიტაციის და ბულინგის კამპანიის ავტორებს არჩევნებთან მიმართებაში გაჟღერებული ბრალდებების დასამტკიცებლად არგუმენტები არ აქვთ. საზოგადოებამ კარგად იცის, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია თავად იყო ინიციატორი, რომ ყველა ბრალდებასთან დაკავშირებით დადგენილი იყო ჭეშმარიტება და სწორედ ამიტომ მიმართეთ პროკურატურას გამოძიების დაწყების მიზნით. თუმცა, როგორც ჩანს, დაინტერესებული მხარეები, რომლებიც მათივე გაჟღერებულ ბრალდებებს არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით ფაქტებით ვერ ადასტურებენ, პერსონალური თავდასხმებით და დისკრედიტაციული კამპანიებით და შეურაცხყოფელი ქმედებებით ცდილობენ საზოგადოებაში მათთვის სასურველი აღქმების შექმნას. მით უფრო იმ ფონზე, როდესაც მიუხედავად გარკვეული წუხილებისა, საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებმა თავიან წინასწარ ანგარიშებში თუ შეფასებებში საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობა და მის მიერ არჩევნების ადმინისტრირება შეაფასეს კარგად. აღნიშნულიდან გამომდინარე, იმედს გამოვთქვამთ, რომ საერთაშორისო პარტნიორები უყურადღებოდ არ დატოვებენ მომხდარს, ამასთან დაკავშირებით თავიანთ პოზიციებს ასახავენ საბოლოო ანგარიშებში და არ დაუშვებენ დამოუკიდებელი საარჩევნო ადმინისტრატორების საქმიანობაში ჩარევის იმგვარი სტანდარტის შექმნის მცდელობას, როგორცაც ახლა ვხედავთ საქართველოში. აფხაზეთში ვითარება ისევ დაძაბულია, ვრცელდება ინფორმაცია ადგილობრივი ტელევიზიის შენობასთან სროლის შესახებ. აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პროსამთავრობო მედიამ გავრცელა ცნობა, რომ ოპოზიციის წარმომადგენლებმა გაესროლეს ბრალდების ადრესატები კი ირწმუნებიან, რომ ტელევიზიასთან სროლა შეარაღებული კრიმინალების ჩხუბს მოყვა. ისინი ეგრეთ წოდებულ მილიციას უმოქმედობაში ადანაშაულებენ. აფხაზეთში ოპოზიციური ძალები ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის წინადადებას მისი გადადგომის შემდეგ დაინიშნოს ბადრა გუმბა დათანხმდნენ. ამას წინ უძღოდა ოპოზიციის შეთავაზება კომპრომისული კანდიდატის შერჩევის შესახებ. აქციის მონაწილეები ეგრეთ წოდებულ სამთავრობო შენობის მიმდებარე ტერიტორიის დატოვებას არაპირებენ, ელოდებიან ასლან ბჟანიას გადადგომას. პროტესტი ოკუპირებულ აფხაზეთში რუსეთ-აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ საინვესტიციო შეთანხმებას მოყვა. ჯო ბაიდენმა უკრაინას მოუხსნა შტატების იარაღის რუსეთის ტერიტორიაზე გამოყენების შეზღუდვა. ინფორმაციას როიტერი წყაროზე დაყრდნობით ავრცელებს. სააგენტოს ცნობით, უკრაინა გრძელი რადიუსის იარაღის გამოყენებას მომდევნო დღეებში გეგმავს, თუმცა დეტალები წყაროს არ დაუკონკრეტებია უსაფრთხოებიდან გამომდინარე. ამ ტიპის იარაღის დარტყმების განხორციელება 300 კილომეტრის რადიუსზე შეუძლია. როიტერის მონაცემების საკითხთან დაკავშირებით ვაშინგტონის მიდგომის ცვლილება რუსეთის მიერ ჩრდილოეთ კორეის სახმელეთო ჯარების გამოყენებამ გამოიწვია. ფიგაროს ინფორმაციით, უკრაინა ეს დიდი რადიუსის მქონე რაკეტების რუსეთის ტერიტორიაზე გამოყენების ნება დართო საფრანგეთმა და გაერთიანებულმა სამეფომაც. რუსეთი კი უკრაინის მოსახლეობაზე თავდასხმას განაგრძობს. სუმის ოლქში ოკუპანტის იერიში 11 ადამიანია მცხოვრებლად აღუპულებს, შორის ორი ბავშვია. დაჭრილია 68 ადამიანი. რუსეთმა ქალაქში მრავალსართულიან საცხოვრებელ სახლებზე სარაკეტო დარტყმა განახორციელა. მსხვერპლი მოყვა რუსეთის თავდასხმას ხერსონზე. დაიღუპა 3 ადამიანი, დაჭრილია 9. დაიბომბა დნეპროპეტროვსკის რაიონი, სადაც რუსმა სამხედროებმა უპილოტო საფრენი აპარატით მანქანას დაარტყეს. დაღუპულია 2 მოქალაქე, დაშავებულები საავადმყოფოში გადაიყვანეს. დღეს ომის დაწყების დღიდან რუსეთმა უკრაინაზე ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და სახიფათო თავდასხმა განახორციელა. ერთდროულად ჩვენსკენ 200 რაკეტა და უპილოტო საფრენი აპარატი გამოუშვეს, მათ შორის ზებგერითი და აერობალისტიკური. საბედნიეროდ სამიზნეების უმეტესობის განადგურება შევძელით. რუსეთმა მიზანში ამოიღო ენერგეტიკა და კრიტიკული ინფრასტრუქტურა. ეს პასუხი მათთვისაა, ვინც ფიქრობს, რომ რუსეთთან საუბრით რაიმეს მიღწევა შესაძლებელია. დღეს მედიაში ბევრს საუბრობენ იმის შესახებ, რომ ჩვენ მივიღეთ გარკვეული მოქმედებების ნებართვა, მაგრამ დარტყმების სიტყვებით არ ხორციელდება. ასეთი რამეების შესახებ წინასწარ არ კეთდება განცხადება. რაკეტები სათქმელს თავად იტყვიან, ნამდვილად ისაუბრებენ. დიდება უკრაინას.
Ისევ საქართველოს აბაშაში სოფელ მარანის საჯარო სკოლის რეაბილიტაცია დასრულდა. ადგილზე განათლების მინისტრი ჩავიდა. ის სკოლის მასწავლებლებს შეხვდა, განიხილა პედაგოგთა სახელფასო პოლიტიკა. შეხვედრის დასასრულს ალექსანდრე წულაძემ სოფელ მარანის საჯარო სკოლის ღვაწლმოსილი პედაგოგები დააჯილდოვა. 200 მოსწავლეზე გათვლილი სკოლის რეაბილიტაციის პროექტის ღირებულება 2.5 მილიონ ლარზე მეტია. კიდევ ერთი სკოლის სრული რეაბილიტაციის პროცესი დასრულდა. მოგესალმებით, დღეს ვიმყოფებით სოფელ მარანში, აბაშის მუნიციპალიტეტში. აღიჭურვა სკოლა თანამედროვე აღჭურვილობით, განახლდა ინფრასტრუქტურა, დარბაზები, სპორტული მოედანი, არის ყველა პირობა იმისთვის შექმნილი, რასაც თანამედროვე სტანდარტები სასკოლო ინფრასტრუქტურისთვის მოითხოვს. ინფრასტრუქტურის მიმართულებით მნიშვნელოვანი სამუშაოები განხორციელდა, რეაბილიტირებული იქნა სკოლა სრულად, ყველა მიმართულებით იქნა ჩატარებული სამუშაოები, მოეწყო საკონსულტო თანხები, სპორტული დარბაზი, ასევე სხვადასხვა საჭიროებები, რომელიც ახლა სკოლას. როგორი უნდა იყოს სამშვიდობო პოლიტიკა და პროცესებში ახალგაზრდების ჩართულობა? ამ თემაზე ისაუბრეს აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ და აფხაზეთიდან დევნილმა ახალგაზრდებმა ხონში სათემო განათლების ცენტრში ლევან გალობლიშვილმა. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად სამშვიდობო პოლიტიკაში ახალგაზრდების ჩართულობის მნიშვნელობასა და აფხაზეთის მთავრობის გეგმებზე ისაუბრა. შევხვდით ახალგაზრდებს. ძალიან დიდია მათი ინტერესი, ძალიან დიდია მათი ჩართულობა იმ პოლიტიკის განხორციელებაში, რასაც შერიგების პოლიტიკა ქვია. ესეთი შეხვედრებს მე დარწმუნებული ვარ, თავის უშედეგი ექნება, ნამდვილად ექნება და რაც უფრო მეტად ხშირად იქნება და ამაში აფხაზეთის მთავრობა მიიღებს მონაწილეობას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და მისასალმებელი იქნება სამომავლო ურთიერთობებისათვის და მშვიდობისათვის. გვიან თუ ადრე ქართული სახელმწიფო მოერევა ამ პრობლემას და ჩვენ დავრუნდით ჩვენ სახლებში. ასევე მინდა ხაზი გაუსვა ახალგაზრდების ჩართულობის მხრივ დაინტერესებას. მათი აქტიურობა უნდა განაპირობოს ის, რომ აფხაზეთის თემატიკა არ იყოს დავიწყებული სახელმწიფოში. ხის ყველა ამბავი რცლად შეგიძლიათ ნახოთ რუსთავი 2G-ზე. კურიერი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება ზუსტად 2 საათზე.